casi, casi. ¿Está ahí, Gale? Ukan, ukan. Ocha. Uga, ukan. Kudze da jeki bolonde helebi gashale. Nela, nela, nela. Bicho. Sahi shishe maska divela. Nela, nela, nela. Tu chak, ne ar arkule da. Ay, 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 bicho, ocha. Poukuye. Ocha, ocha, ocha. Igor, cinicure, cinicure, aya kikure, aka, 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 kikikure, ay, kikasio, egari, ocha. Ay, kikure, gugasukure, gugasukure, menu mikure. Oime, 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 oime. Ahora. Thank you.
წამოვიდა. უყურე აი აქ უყურე აი უყურე გაზი მიეცი, გაზი მიეცი. ხაი ბიჭო, ხაი. ელა ბიჭო. ავედი? ოჰ. გაიშვა სხვა ესე, ტორმუზი. ოჩა. დადგება ახლა? ესეთი აიდე. ესეთი აიდე. აი ეგრე, მოჩა. გუგა ეხა დააგორე, უკან დააგორე, როგორც გასწავლე, აი ესე ყოჩა. ტორმუზზე გეჭიროს წინაზე უკან დააგორებისას. გაგივიდა? კისერ. გაგივიდა კისერ. კუძე, კუძე დაჯექი, კუძე დაჯექი, კუძე. ატყალახიანე ცოდუა. გაძვერე, გაძვერე. მოდი. მოდი. ოჩა გუგა. აი ეგრე გასწორე, გასწორე. ოჩა. ფეხი შეცვალე, აი ესე ხა. დააგორე უკან დააგორე ჯერ. შო, კაია. გაზი, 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 გაზი. მიეცი, გაზი, მიეცი კარგად. მიდი, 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 მიდი. კაია, კაია, გაზი, გაზი. კარგია, ტორმუზი დააგორე, აი ესე, შო. მოუხვიე. მიდი, კაია. Guguito, ¿sabes?